Time or any other roads and traffic almost double the capacity of the economic, the capacities on the roads, on other professional and more inclusive. When speaking about the, for example, about East-West Highway, perspective that is something what is a good event, not only to be able to. So the international roads, right. At East-West and clear candidate status will be granted. ძალიან პროდუქტიული შეხვედრები წარიმართა ფორუმის ფარგლებში, როგორც უმაღლესი დონის პირებთან, ევროკომისართან, გენერალურ დირექტორთან, ასევე სამუშაო შეხვედრა ევროკავშირის წევრი ქვეყნების ინფრასტრუქტურის და ტრანსპორტის უწყებების ხელმძღვანელებთან ერთად. განვიხილეთ თანამედროვე გამოწვევები, ისევე როგორც მნიშვნელოვანი პროგრესი, რაც საქართველოს გააჩნია, და რა თქმა უნდა, ვიმსჯელეთ იმ ახალ შესაძლებლობებზე, რომელიც როგორც გეგმის შესაბამისად, ასევე უკვე ახალი წარმოქმნილი გარემოებებიდან არის შექმნილი და ნამდვილად თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქვეყანას გააჩნია ისეთი განვითარების დონე, რომ შემდგომი განვითარება კიდევ უფრო ეფექტური იქნება, კიდევ უფრო ეფექტური იქნება მისი ჩართულობა უკვე ევროკავშირის ქვეყნების და ევრო სატრანსპორტო და საგზაო ქსელის განვითარებაში და რა თქმა უნდა, შუა კორიდორი კიდევ უფრო აქტუალური ხდება, სადაც სწორედ საქართველო არის ძალიან მნიშვნელოვანი მონაკვეთი, სადაც ზუსტად ჩვენ ვახორციელებთ უმნიშვნელოვანეს პროექტებს წარმატებულად.